უსასრულო და სასრული. ო დიდებულო მე ვარ. შენზე, ძლევამოსილ ღმერთზე ფიქრისას. აღავსე გონება ჩემი ამაღლებული და დიადი განცდებით. ღმერთზე, რომლისთვისაც ერთი დღე არის ვითარცა 1000 წელი. და 1000 წელი ვითარცა ერთი დღე. ღმერთზე, რომელიც წარმავალ დროთა, იმპერიათა აღზევებათა და დაცემათა მიუხედავად, არ განიცდის ცვალებადობას. არამედ დიდებულია თავის უკვდავებაში. და ვხარობდე იმით, რომ უფალი ცოცხალია. თუმცა ადამიანები იხოცებიან. მიუხედავად იმისა, რომ ყველა ქმნილება გადატეხილი ლერწმის, დაბზარული ჭების, დამჭკნარი ყვავილებისა და გამხმარი ბალახის მსგავსია. უფალი საუკუნე კლდეა, ცოცხალი წყლების წყაროა. მოაქციე გული ჩემი ამავებისგან, უკმაყოფილებათაგან, აწმყო მდგომარეობის ბუნდოვანებისგან. მიაპყარი ჩემი მზერა ქრისტეს, რათა მას ვუმზერდე მუდამ. და იმახსოვრდეს, რომ სიცოცხლე ხანმოკლეა და გამოუცნობი. და მხოლოდ შესაძლებლობაა იმისა, რომ გემსახურო და ვიყო გამოსადეგი. მომანიჭე წმინდა წყურვილი იმისა, რომ მოვივაჭრებდე ჟამს. რათა ვეხმაურებოდე ყოველ მოწოდებას სიკეთის კეთებისა და ღვთისმოსაობისა. რათა ვაპურებდე მშიერთ. ვმოსავდე შიშველთ. ვარიგებდე უმეცართ. მოვაქცევდე მანკიერთ. მივუტევებდე შეურაცხმყოფელთ. ვავრცელებდე სახარებას. მოყვასის სიყვარულს ვუჩვენებდე ყველას. და ვცხოვრობდე ისე, რომ საკუთარ თავზე არ ვიყო დაყრდნობილი. არამედ ვიყო შენზე დამოკიდებული. მოვაკვდინებდე და ჯვარს ვაცვამდე ჩემს ხორცს. და მუდამ ვლოცულობდე..